ჩვენ დავბრუნდით და ჩვენი სტუმრები არიან გიორგი მოსიძე, საქართველოს ინტელექტ კლუბის რასადროდის პრეზიდენტი და ვახტანგ ლომჟარია, პროექტ ინტელექტის ხელმძღვანელი. უღრმესი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. ინტელექტის დღის ხელმძღვანელი. უკვე მეოთხე წელია, რაც ეს ტურნირი ტარდება, ანუ საქართველოს მასშტაბით. წელს როდის ჩატარდება, ხვალ ტარდება, ხო, როგორც ხო, ტურნირს ნუ დავარქმევთ, ანუ ეს არის დიდი პროექტი, რომელიც წელს შედგებოდა ორი ნაწილისგან. Du hast es am Jahr Cholot Skolis Mustaulebis Championat Moizaudam, Telekuernis Manstabit, Zels Daimata Sazorgaret mit Chorebi, Kartuli Achalgazdebis Championatitz, Anno At Satamasha Moedanze Sazorgaret, New York, Paris, London, Vena, Praga, Danoi, Didi Kalakevis hat es Kraus, Chuen Achalgazdul Diaspora, Studentenbis hat es Kraus, Kjolni Germaniashi. Ჩატარდა რასადროდის ერთდროული თამაშები 9 და 10 მაისს და იქაც გამოვავლინეთ ჩვენ გამარჯვებულები. ანუ ჩვენ ახლა ყავს უკვე გამარჯვებულები, რომ საფრანგეთის ქართველი ჩემპიონებიც ყავს, ბრიტანეთისაც, ამერიკისაც და ნუ საერთოდ დაალაგდა დიდი ცხრილიც. ყველა მონაწილე 27 გუნდი გამოვიდა მთლიანად, მთელი მსოფლიოს მასშტაბით და პრაღა, ლონდონი და პარიზი ლიდერობენ, ასე ვთქვათ, ჩვენი ახალგაზრდების მონაწილეობით იქ საზღვარგარეთ, ხო. ანუ ჩვენ ვფიქრობთ, რომ გაიცეთ უნდა გავაფართოვოთ ეს არეალი და ყველგან სადაც არიან ქართველები, უნდა ამ ქართველებმა წელიწადში ერთხელ შეიკრიბონ და ინტელექტუალური შეჯიბრი გამართონ და ნუ 10 მოედანი ცოტაა და ალბათ გავაორმაგებს, იმიტომ რომ კიდე არის ბევრი ადგილი. ეს რაც შეეხება საზღვარგარეთ ჩემპიონატს და საქართველოს მასშტაბით ტრადიციულად უკვე მეოთხეთ არის საჯარო და კერძო სკოლების, ანუ ყველა ზოგადად საგანმანათლებლო სკოლის ჩემპიონატი 18 აპრილს იყო მუნიციპალური ეტაპი, ანუ თამაშობდა ყველა მუნიციპალურ ცენტრში, ან რაიონულ ცენტრში, ან თვითმართველ ქალაქში, იმ რაიონის, იმ ქალაქის ყველა სკოლის ნაკრები ერთდროულად მთელი ქვეყნის მასშტაბით 1500 სკოლა ერთდროულად თამაშობდა, დაახლოებით 15000 ბავშვი თამაშობდა ერთდროულად. ყველგან გამოვლინდა ჩემპიონი და ხვალ 16 მაისს ქართული ინტელექტის დღეს 71 ჩემპიონი ჩამოდის თბილისში. საზღვარგარეთიდანაც ჩამოდის. არა, საქართველოს სკოლების. ეს სკოლების დონე, ანუ ის თუ სტუდენტები იყო საზღვარგარეთ, აქ სკოლებია. და 71 ჩემპიონი გაითამაშებს საქართველოს ყველაზე ინტელექტუალური სკოლის ტიტულს, ასე ვთქვათ, რომ ვინ გახდება, ნუ პლუს ემატება კადეტთა სასწავლებელი, რომელიც ფედერალური, ანუ რესპუბლიკური მნიშვნელობის სასწავლებელია, სასკოლო. ანუ მას რაიონული მიწერა არ აქვს და ამიტომ პირდაპირ ფინანსში თამაშობს ხოლმე. აი 72 გუნდი ხვალ გამოავლენს ჩემპიონს რასადროდისში და მე იმედი მაქვს, რომ როგორც ყოველთვის გაიმარჯვებს უძლიერეს. იქნება სერიოზული ბრძოლა. ახლა თქვენ 4 წლის მანძილზე ამ პროექტში ხართ, ანუ ტენდენცია აშკარაა, ჩანს რომ იზრდებით და ფართოვდებით. ჯერეთ პრიზი რა არის სხვათაშორის, ძალიან საინტერესოა. საბოლოოდ გამარჯვებული რას იგებს? დიახ, პრიზი არის კინდლები, ელექტრონული კითხვები. არ, ჯერ მთავარი პრიზი უთხარი. და მთავარი პრიზი არის მოაზროვნე. ბრინჯაოს მოაზროვნეა დიდი, გარდამავალი. 2012 წელს დავამზადეთ და ხელიდან ხელში გადაეცემა ჩემპიონებს. აი ეხა ბათუმიდან მოაქვთ უკვე მოქმედ ჩემპიონებს. ამ შარშან ბათუმის პირველას ყველა მოიგო. ხვალ გადასცემენ უკვე ახალ ჩემპიონებს. ანუ მოქმედი ჩემპიონი გადასცემს მომავალს. რა საკობრივი აი სკოლის ნაწილში ვთქვათ, რა სკოლის ნაკრებია რა. ანუ ყველა სკოლას აქვს უფრო თავის ნაკრები გამოიყვანოს. ანუ ჩვენ არ ვერევით იქ შეუულად მეხუთე კლასელები ათამაშოს, შეუულად მე-12. ნუ რა წესი ზედაკლასელებია, იმიტომ რომ ზედაკლასელები უფრო მომზადებულები არიან. ზოგად განათლებაში ვიდრე დაბალ კლასებში. ანუ აი ამ პირველ ტურში ვთქვა თქვენი წარმომადგენელი ჩადის ამ სკოლაში, თუ თქვენ რაღაცა გარკვეულ რაიონში 72 ტელესახე იყო ჩასული და ჩაატარა თამაში. ანუ ჩვენი 72 ტელესახე. ხო, ჩვენი ცნობილი მოაზროვნეები წავიდნენ, ყველა მისიონერული ფუნქცია იყო 18 მაისს, აპრილს ყველა წავიდა რომელიღაც რაიონში, აი დაწყებული ყაზბეგით და მესტიით, დამთავრებული მარნეულით და ახალქალაქით და ყველგან ჩავატარეთ რა. ანუ მიდიან ეს სახეები, რომლებიც იქ ამ რაიონისთვის ატარებენ აი ამ არის გარკვეულწილად აი ესეთი გამოკვეთილად საინტერესო რეგიონები, სადაც აი ბევრად უფრო უკეთესი ბავშვები არის, სათუბრო დასწრება უთხარი. კი ბატონო, ანუ ამ ხრივ შედარებით უფრო აქტიურობით უნდა გამორჩევა დასავლეთ საქართველო, ვთქვათ გურია, რაჭა-ლეჩხუმის, ქვემო სვანეთი, სამეგრელო,
და ნუ სხვა რეგიონებს შემდეგ უკვე მოყვებინ იმერეთშიც მიუხედავად იმისა რომ ძალიან ძალიან ბევრი სკოლა 300-ზე მეტი სკოლა მაინც ძალიან დიდი არის დასწრება საშუალოდ 60%-ზე მეც მოვიცავთ სკოლებისა თუმცა არის რეგიონები სადაც 80-85%-ამდე არის დასწრება შედარებით უფრო ნაკლები არის თქო არაქართულენოვან რეგიონებში ნაკლებ სადაც მეტია თქო იგივე არაქართულენოვანი სკოლები მაგრამ საშუალოდ 60%-ზე მეტი სკოლებისა უკვე მოვიცავთ 1000 400-მდე სკოლა არის ჩართული წელს უკვე, ჩვენ 2012 წელს დავიწყეთ 1100 სკოლასთან მუშაობა, გათვლა ქონდა დაახლოებით 500 სკოლამდე, მაგრამ ძალიან დიდი არის დაინტერესება ახალგაზრდებში, თავად სკოლის დირექტორებშიც გარკვეული შეჯიბრი აქვთ ერთმანეთს შორის და ძალიან დიდი პრესტიჟია მათთვისაც, როცა მათი სკოლა იმარჯვებს და გარკვეული მომზადება მთელი წლის განმავლობაში მიდის სკოლებში მოსწავლეებისა, რომ შემდეგ კარგი შედეგი აჩვენონ ამ ტურნირზე. აი, გამლილ 3 წელიწადში შეიძლება ითქვას, რომ თავიდან ველოდით, რომ ну ალბათ თბილისის სკოლები ძლიერები არიან, ну უფრო და იბრძოლებენო გამარჯვებისთვის და ესე არ აღმოჩნდა, ანუ სამი ჩემპიონიდან ორჯერ ბათუმმა მოიგო. ერთი ვიღა. ერთხელ მოიგო თბილისმა, აი კომაროვმა. მაგრამ კომაროვი ხო საერთაშორისო რეალურად მთელი ქვეყნის მასშტაბის სკოლა, იმიტომ რომ იქ ჩამოდიან მათემატიკური ნიჭი დაძლებული ახალგაზრდები მთელი ყველა რაიონიდან და ყველა რეგიონიდან, ამიტომ ამასაც ეს რაღაც ვაკის სკოლას ვერ უწოდებთ კომაროვს, თუმცა ისე ვაკეს ეკუთვნის. და საბოლოო ჯამში რო ჩავხედავთ ხოლმე ცხრილს ძალიან ფართო გეოგრაფია, სრულად მოულოდნელად ჩალენჯი ხა ყოველთვის იბრძვის, მაგალითად პრიზიორობისთვის იბრძვის თერჯოლა მოდმივად და აი ძალიან ბევრი რაიონია, საიდანაც რო აი რო არელი, ცაგერი არის ძალიან ძლიერი ტრადიციულად და იქ სადაც ანუ რაიონები სადაც ჩვენ კლუბს ინტელექტ კლუბს ფილიალიც არ აქვს როგორც საზოგადოებრივ ორგანიზაციას. ნუ ძირითადად არის, მაგრამ რა არის რაიონებსაც არ არის, სადაც სტუდენტობა არ არის, საიდანაც ახალგაზრდობა გასულია, ხო? დიდ ქალაქებში სასწავლებლად და იქედან ისეთი მოტივირებული ბავშვები ჩამოდიან, რომ მათი შემხედვა არის შეგვიძლია ვთქვათ, რომ საქართველოს გაბრწყინდება, აუცილებლად გაბრწყინდება. არა, ეს ხა ჩვენ შეგვიძლია ამაზე ვიხუმროთ, მაგრამ როდესაც აი ხვალი ყველა ეს 72 რაიონის მუნიციპალიტეტის გუნდი ისხდება, თქვენ შეგიძლია თქვენ თვალით ნახოთ მთელი გენიალური მრავალსახონება ქართული ერისა, რა, იმიტომ რომ იქ არის ყველა წარმოდგენილი, ყველა სუბეთნიკური ჯგუფი, ყველა მხარე, ყველა რაიონი და მიუხედავად ისე რომ შეიძლება გარეგნობითაც კი ერთმანეთგან სერიოზულად განსხვავდებოდნენ, ჩვენ ყველანი ერთად წარმოადგენთ აი ამ დიდერს, რომელსაც ქართული ერი ეწოდება. რომელსაც გამოვლინდება ხვალ გამარჯვებული? დაახლოებით 4-დან 5 საათამდე დასრულდება. პირველს დაიწყება და სადაც 5-ის. ანუ ჩვენ შევეცდებით რომ პირველებმა გამოვაცხადოთ ეს ამბავი. შეგვიძლია ჩავრჩეთ პირდაპირ. რა დონის კითხვებია ეს, როგორი კატეგორიები არის? ანუ აი მაგალითად რაც შეეხება განსხვავებულია სტუდენტებისთვის სხვანაირი კითხვების. სირთულეშია ალბათ განსხვავება, თუმცა დონემ ამ ბოლო დროს ისე მოიმატა, ეხლა ყოველ წელს უფრო რთულ კითხვებს ვამზადებ. აი მაგალითად რამე შეგიძლიათ გაიხსენებთ რამე კითხვას ისეც დაახლოებით რომ მივხვდეთ აზიას. თუ თქვა პირველ მაგალითად შარშანდელი ჩემპიონატი ა წლევანდელი ხო ხო რასაკვირველია წლევანდელი ისევე როგორც შარშანდელი ეძღვნება ევროპის დღეებს და ამიტომ ევროკავშირთან დაკავშირებული შეკითხვებიცა შარშან მაგალითად ხსნიდით ინტელექტის დღის ფინალს ესეთი შეკითხვით რომ შუა საუკუნეებში ლიტვის რომელიღაცა დიდგვაროვანი ქალი გათხოვდა პოლონელ მეფეზე და ეს დღე ითვლება რაღაც დინასტიურ უნიის დღეც და სწორედ ამიტომ წმინდა იადვიგა ეს იადვიგა არის ლიტველების ქალბატონი ისტორიული დღეს ერთ-ერთი მფარველი ამ ორგანიზაციის და რა ორგანიზაციის წესით უნდა ვიცოდეთ ალბათ, ხო? ხო, ანუ იადვიგა არის ევროკავშირის ოფიციალური მფარველი, კათოლიკური ეკლესიის მიერ გამოცხადებული. აჰა. ხო, ანუ დაახლოებით აი ესეთი ტიპის კითხვებია, რომელზეც წესი მარტივი კითხვა. არ არის მარტივი კითხვა, უფროს კლასელებმა, ნუ რა თავისი მუნიციპალიტეტის ინფორმაციის სიღრმისეულად ცოდნას ითვალისწინებს. ეხლა ევროკავშირის მე-12 კლასელმა, რომელსაც თავისი მუნიციპალიტეტი მოიგო, უნდა იცოდეს. ფინალზე რა ჩამოდიხარ ახლა ქვეყნის მასშტაბით, რაღაც დოზით, ასე რომ წელს ჩვენ ცოტათი კიდე უფრო გავართულეთ შეკითხვები, იმიტომ რომ ნუ დონე გაიზარდა, რეგულარულად თამაშობენ აღმოჩნდა რაიონებში, ხა ინტერნეტი ყველგან არის უკვე და დევს ბაზა შეკითხვები, საერთაშორისო ბაზა მათ შორის, არა მარტო ქართული და ამის ადაპტაცია ხდება ხოლმე აქ ჩვენთან საქართველოში თუ აბსოლუტურად სხვა კითხვები იწერება. სპეციალურად ამ ტურნირისთვის დაიწერა შესაბამისი კითხვები. ლაშა კილაძემ გააკეთა ეს კითხვები
ცნობილმა ჩვენმა თქვათ რედაქტორმა და რა ვიცი ნახოთ რა ხვალ ველოდებით 36 შეკითხვა იქნება მარათონული დისტანცია რამდენიმე საათი თამაშობენ ანუ 73 გუნდი ხედან დარბაში მე ვსვავ შეკითხოს მე წავიყვან ვაძლევ წუთს ისინი ფიქრობენ და მე ფურცელზე წერენ პასუხს რომელსაც მე ჩამივლენ ასისტენტები და აკრიფებენ და ესე 36 ჯერ ვინც 36-დან უფრო მეც გამოიცნობს ის გამოცხადდება ყველაზე ინტელექტუალური სკოლა საქართველოში საკანონურ თუნია ანუ შემთხვევითობა თითქმის გამორიცხული ამ ფელა დისტანციაზე თქვა ერთი კითხვის გაფუჭება ორი კითხვის გაფუჭება როგორც წესი იმ ფონს არ ქმის ხოლმე და ამავდროულად პლუს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს განძლეობას და პრაქტიკას ანუ შეიძლება მარტივად ეთამაშო 1 საათი მაგრამ 2-3 საათი უკვე გულისხმობს რომ ძალიან ისეთი პრაქტიკაც უნდა კონდეს და უნდა შეგეძლოს ამდენი ხანი ფიქრი აზროვნება რამდენი დრო აქვთ ერთ შეკითხვაზე პასუხის გასაცემად წუთი ანუ ეს სტანდარტია ხო ყოველ 12 კითხვის მერე შესვენება რომ ამოისუნთ ქონდა თქვენ ახსენეთ აი დარბაზები მაგალითად ამის გარდა გაქვთ კიდევ რამე პრობლემები ვთქვათ მსგავსი ღონისძიებების ჩასატარებლად თუ არ ნუ ამ კონკრეტულ ფინალზე გქონდა ის რომ თბილისში დიდი დარბაზია რასაც 73 გუნდი ერთად დაეტევა და ძლივს აღმოაჩინეთ ეს კლუბი ტრიუმფი წერეთელზე და ზოგადად არა ნუ ყველაფერი ყველა მუნიციპალიტეტი მოდის ყველა გამგებელთან და სკოლის დირექტორთან ასაუბრებია და რა ვიცი სრულიად ქართული ინტელექტი ზეიმი გვექნება ხვალ ძალიან კარგი დამატეთ ხო ანუ პროექტი არის ძალიან რთული და კომპლექსური ზოგადად წარმოადგენისთვის ერთდროულად 72 ან 73 წერტილში ერთდროულად იმართება თელ საქართველოში ყველა ქალაქში აბსოლუტურად ეს ტური სადაც დაახლოებით 15 აპრილს ამბობს ხო პირველ ტურს ამბობ როცა ვლინდება მუნიციპალური ჩემპიონები და ამის კოორდინაცია ერთდროულად როგორც წესი ძალიან რთული ერთ ადგილზე არ ერთხმება მარტივი რაღაცის გაკეთება და როდესაც 72 73 წერტილში გიწევს ამის სინქრონული დაწყება და დასრულება არის როგორც წესი საკმაოდ რთული და პირველ წელს პრინციპში ყველა ფიქრობდა რომ რაღაც პრობლემები შეიქმნებოდა მაგრამ აბსოლუტურად ერთი ხარვეზის გარეშე ჩაიარა ამ პროექტმა ძალიან კარგი გავიტოლეს რომ სახელმწიფო ღონისძიება ეს ახლა არის განათლების და მეცნიერების სამინისტროს კოორდინაციით ტარდება და სპორტის და ახალგაზრდობის სამინისტროს და ფინანსებით ასე რომ თუმცა საერთო მასში რა ქვია თვითონ პროექტში ეს მისიონერული ნაწილიც არის და ორგანიზებას კლუბი აკეთებს რა კლუბი რასაც როგორც ეს ძალიან გვახარებს ჩვენ ლოჯისტიკას აკეთებს კლუბი სხვათაშორის ეს მეორე დღეა დღეს ჩვენ საუბრობთ აი ესეთი ტიპის ღონისძიებებზე სადაც მისიონერები დავარქვით ჩინაც ამას ადამიანები მიდიან და სკოლებში რაღაც პროექტებს ახორციელებენ აბსოლუტურად ყოველგვარი ფინანსური ინტერესების გარეშე მაგალითად ერთ-ერთი ჯგუფი კინოფილმებს აჩვენებს სკოლებში და სპეციალურად ხალხი ჩადის აი გუშინ საუბრობთ ამის შესახებ. ძალიან სასიხარულოა რომ ეს ყველაფერი ძალიან კარგად გამოდის, დარწმუნებული ვარ რომ მომავალ წელს უფრო გავფართოვდებით და მე ვთქვი რომ ხვალ გამოვაცხადებთ ხო და დამავიწყდა რომ ეთერში არ ვართ. მაგრამ ორ შაბათს გამოვაცხადებ და Facebook-ი გვაქვს ამის. თუ გნებავთ შეიძლება ჩემპიონი ვინც გახდება ერთ გადაცემაში. ძალიან კარგი იქნება სასიხარულო. ჩვენ კი კარგი იქნება. სიამოვნები. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. გიორგი მოსიძე და ვახტანგ ლომჯარია იყვნენ ჩვენთან. უღმესი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. ჩვენ ახლა დაიჯესტი უნდა ვნახოთ და ძალიან მალე დაგიბრუნდებით.